ხულოს რაიონში სოფელი ოგურდა არის ჩემი 37 წელია ცხოვრობ ჩემი ცხოვრების თითქმის 9 მეტია გავი არის ჩვენი დღის რეჟიმი იწყება იმით რომ ძროხებს უნდა მიხედო და მოუარო ყავს ქათამი მიხედავ ქათამს მე ამოვდივარ სახლში სახლში რა თქმა უნდა დიასახლისიც მე ვარ სახლის საქმეები ეს მამაკაცის საქმე ჩვენთან არ არის ამას უმეტეს ქალები მიუმკლავდებით სახლის საქმეს ასე იწყება ჩვენი სოფლის დილა შეჩვეული არიან ამ ყველაფერს ზაფხულში უფრო ადრე ახლა უფრო ზამთრის პერიოდში რვაზე ჩამოვდივართ და ლობლით უფრო გაზაფხულზე უკვე 6-ზე რომ მე უკვე დაცხება მე ყარაში საქმე გვაქვს მე ბოსტანში საქმე გვაქვს და მრავალნაირი საქმებით ვართ დაკავებული ზაფხულში უკვე მიწათ მოქმედება ჩვენთან იწყება გვაქვს ბოსტანი გვაქვს ბაღი გვაქვს ყანა რომელსაც ვამუშავებთ უმეტესად ჩვენ ვართ და ჩემი ქმარი რა თქმა უნდა ქალს უფრო მეტი შრომა აქვს სოფელში ვიდრე მამაკაცს იმიტომ რომ შეიძლება ყანაში წახვიდე ერთად იმუშაო მაგრამ როცა მოდიხარ კაცს თავისი ბირჟა აქვს იქ გადის და ქალის საქმე სულ სხვა არის ლანარის სახლში სისუფთავე გინდა ზარეულობა გინდა დალაგება გინდა ბოსტანში გამარგლო უნდა პამიდორი კიტრი მწვანილი ამაში კაცს მაინც ამაში დიდი მონაწილეობას არღებულობს რა თქმა უნდა ზოგი მამაკაცაც აქვს სამსახური და სამსახურის პარალელურად კიდე იმ საქმეებში ჩართული მაგრამ ქალი მაინც მეტად დაძაბულია სოფელში ტრადიცია იყო ძველათაც და მოდის ახლაც როცა რომ ეს თუ მაგალითად გაჭირვება აქვს შეიძლება მეორემ და მესამ ყველამ გაიზიაროს სოფელში მისი გაჭირვება და ამოუდგეს მხარში როცა დაძაბული გაქვს მაგალითად საქმე და ვერ ახერხებ ისე შეგიძლია ერთმანეთ შეგვიძლია ერთმანეთ წავეხმაროთ 3-4 ქალი უფრო ჩაკეტილები იყვნენ აჭარელი ქალები და ერთგვარად ნადი მათთვის განტვირთვის პროცესი იყო განტვირთვის პროცესი იყო რადგანაც ყველა ქალს შეეძლო მისი დერდის ასე ვთქვათ აჭარულად დერდისა და წუხილის გაზიარება ამის გარდა არამარტო დერდებს არამედ ბევრ სახალისო ამბებს ყვებოდნენ ერთმანეთს უზიარებდნენ და ეს მათთვის იყო შვება წინ დასხოვდით მატყლს შეჭავდით რა ვიცი ყველაფერი მაგრამ ესენი ყველაფერი გადავიდა იმიტომ რომ თბილი ნასკი შემოვიდა და წინ დასაღარო და კაცრი ზამთარი დაარდა კაცები მხოლოდ შრომობენ გარეთ ანუ სახლში საქმე იმათ ფაქტიურად არ აქვთ ქალები კი არამარტო კაცის მგვერდით დგარან იმ ქალეთ შრომის პერიოდში არამედ სახლშიც უამრავი საქმე აქვს და ხშირად ხდება ეს ოჯახური კონფლიქტის მიზეზიც არის რომ კაცებმა იცი მე იმდენი საქმე მაქვს ისეთი დაძაბული ვარ არადა ამას რომ შრომა და ჯაფა ჭირდება მაგას არ უფიქრდებიან რაც ძალიან ცუდია